დემოკრატიული მოძრაობა ლაზიკასთან დაკავშირებით პარლამენტში ინიცირებულ საკონსტიტუციო ცვლილებების პროექტს ეწინააღმდეგება. ამის შესახებ დემოკრატიული მოძრაობის ადამიანის უფლებათა დაცვის სამსახურის თანამშრომელმა ქეთი ზაქარეიშვილმა დღეს განაცხადა. მისი თქმით, სამართლებრივი კუთხით დარღვეულია ყველა ნორმა, რომელიც ამ საკითხებს არეგულირებს. ერთის მხრივ არსებობს ორგანული კანონი ადგილობრივი თვითმმართველობის შესახებ და მეორე მხრივ კანონი სივრცითი მოწყობისა და ქალაქმშენებლობის საფუძვლების შესახებ, რომლის თანახმად მთავრობამ უნდა დაასაბუთოს ახალი ქალაქის მშენებლობის საჭიროება და დაუგზავნოს პარლამენტს. დემოკრატიული მოძრაობა კატეგორიულად ეწინააღმდეგება ქვეყნის უზენაესი კანონის ცვლილებას ერთი ძალის სურვილების მიხედვით. ყოლად დაუშვებელია საქართველოს კონსტიტუციის ამგვარად გაუბრალოება, რაც მას ფარატინა ქურცლად უფრო აქცევს, ვიდრე კანონმდებლობის უმაღლეს წყაროდ. არცერთ პროფესიონალსა და ექსპერტს არ მიუღია მონაწილეობა კანონპროექტის მომზადებაში, რაც განმარტებით ბარათშიც ცალსახადაა დაფიქსირებული. ხოლო სამართლებრივ მხარეს რაც შეეხება, დარღვეულია ყველა ის ნორმა, რომელიც ამ საკითხებს არეგულირებს.